25 თებერვალი საბჭოთა ოკუპაციის დღეა. Ამ თარიღთან დაკავშირებით საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში დაღუპულთა სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის სიონის საპატრიარქო ტაძარში აღევლინა. ღვთისმსახურება ტაძრის წინამძღვარმა პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ აღასრულა. პანაშვიდს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის წარმომადგენლები და რიგითი მოქალაქეები ესწრებოდნენ. დღეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვაკურთხევით პანაშვიდი გადავიხადეთ სიონის საკათედრო ტაძარში ყველა იმ ადამიანისათვის, რომლებიც დაეცდნენ სამშობლოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში. გასაბჭოება, ათეისტური მართველობის დამყარება, ბოლშევიკური ოკუპაცია ერთ-ერთი ყველა უმძიმესი განსაცდელი იყო ჩვენი სამშობლოსთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. Და ბუნებრივია, რომ ძალიან დიდი ტკივილი იყო მთელი ჩვენი ისტორიის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პერიოდი, ერთ-ერთი ყველაზე ტკივილი სავსე პერიოდი ჩვენი სამშობლოს ისტორიაში. Და ბუნებრივია, თქვენ ყველას მოგეხსენებათ, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, საქართველოს წმინდა ეკლესია უდიდეს პატივს მიაგებს ყველა იმ ადამიანს, ვინც თავი გასწირა, ვინც დაეცა სამშობლოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში. ასეთი ადამიანები, ასეთი გმირები ყოველთვის იქნებიან დაფასებულნი, როგორც ჩვენ სამშობლოში, საქართველოს წმინდა ეკლესიაში ყოველთვის აღევლინება მათთვის ლოცვა, მათთვის ვედრება ღვთის წინაშე. და დღეს ჩვენი მსახურება გულისხმობს იმას, რომ ვილოცოთ მათი სულების საოხად, რომ ღმერთმა სავანესა მართალთასა დააწესოს ღვთის წიაღში, სადაც დაუღამებელი ნათელია და სადაც მარადიული სიხარულია, ყველა იმ ადამიანის სული, ვინც თავი გაწირა საქართველოს, ჩვენი სამშობლოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში, ვინც დაეცა იმისთვის, რომ შეენარჩუნებინა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და საქართველოს დამოუკიდებლობა. მინდა ყველას უდიდესი მადლობა მოგახსენოთ მობრძანებისთვის, ღმერთმა აცხონოს მათი უკვდავი სულები, რომლებიც საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში დაიღუპნენ. ღმერთმა დაუმკვიდროს მათ მარადიული სასუფეველი. 100 წელი გავიდა საქართველოს ერთ-ერთ ოკუპაციიდან, ვიტყოდი, იმიტომ რომ საქართველოს ისტორია არის ისტორია ოკუპაციების, განთავისუფლების და გამარჯვების. და მე მგონი, რომ ამ 100 წლის მანძილზე საქართველომ სწორედ მეტიც, ვიდრე რაც ნებისმიერ სხვა ქვეყანას სჭირდებოდა, ძალიან მეტი გმირი და მეტი სხვერპლი ნახა იმისთვის, რომ დამოუკიდებლობა დამკვიდრდებოდა. და დღეს, რომ საქართველო თავისუფალია, თუმცა ოკუპირებული ტერიტორიებით, მაგრამ სახელმწიფო არის დამოუკიდებელი, ეს არის იმ ადამიანების დამსახურება, რომლებიც სწორედ თებერვლის 1921 წლის თებერვლის დროს თავიანთი სიცოცხლით ქვეყნის დამოუკიდებლობა გადაარჩინეს საბოლოოდ. დღევანდელი დღე არის ერთ-ერთი დიდი ტრაგიკული დღე ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. დღეს 100 წლის თავია ოკუპაციის. გმირულად დაიღუპნენ ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი მეომრები, ჩვენი ქალები. უდიდესი ტკივილია თითეული ჩვენგანისთვის, მაგრამ თითეულს უნდა გვახსოვდეს ის, რომ ეს ქვეყანა იყო სამჭედლო გმირების, თავდადებული ხალხის და წინ გვაქვს უდიდესი ამოცანა ჩვენი ქვეყნის თავისუფლების, სიკეთის და სიმართლის. მე მინდა უდიდესი მადლობა მოუხადო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, მისი ლოცვაკურთხევით მამა გიორგიმ დღევანდელი დღე მიუძღვნა ამ თარიღს და მადლიერი ვარ სულიერები და სიძლიერი თვიაროთ ყველამ. სამწუხაროდ საქართველომ და მისმა შვილებმა საკუთარი სისხლით მორწყეს ქართული მიწაწყალი, რომ დაეცვა თავისუფლება. აი ამ თავისუფლების ბრძოლისათვის იყო 1921 წლის ის უდიდესი გამოვლინება, რომელიც ქართველმა ერმა, მიუხედავად იმისა, რომ მთელი იმპერიები
არამარტო ერთი მხრივ, როგორც ჩრდილოეთიდან, ასევე სამხრეთიდან და დასავლეთიდან დაპყრობით ეომებს აწარმოებდნენ ქართველმა ხალხმა და მისმა საუკეთესო შვილებმა პირნათლად მოიხადეს ვალი და ჩვენ შთამომავლობას დაგვიტოვეს ის სიკეთე, რომელიც დღეს ჩვენ აქ გვაქვს. ქართველმა ერმა, ქართველმა ხალხმა აუცილებლად პატივი უნდა მივაგოთ იმ ვაჟკაცებს, იმ სამხედროებს, სამოქალაქო პირებსაც, ვინც ამ ოკუპაციას ღირსეული წინააღმდეგობა გაუწია. სამწუხაროდ ძალთა თანაფარდობა იყო დიდი განსხვავებული და საქართველოს სამხედრო ძალებმა ღირსეული წინააღმდეგობა გაუწეს და ღირსეულოდაც დადეს თავი სამშობლოს მიწისათვის, თავისუფლებისათვის. ეს სამწუხაროდ საუკუნების განმავლობაში გრძელდებოდა ყოველთვის ჩვენ წინააღმდეგ, ჩვენ ღირსეული მიწისათვის დამკვირვების ბრძოლა, ოკუპაცია, მაგრამ ქართველი ერი, ქართველი ხალხი ყოველთვის უნდა დავაფასოთ და ღირსეულად დავაფასოთ ის ჩვენი გმირები, ვინც სამშობლოსთვის თავი დადეს. 1921 წლის 25 თებერვალს რუსეთმა დამოუკიდებელი საქართველოს ანექსია მოახდინა. უთანასწორო ბრძოლები 12 თებერვალს დაიწყო. სწორედ ამ დღეს ქვეყანაში საბჭოთა არმია შემოვიდა. დამპყრობელთა სამხედრო ნაწილები სოჭის მხრიდანაც შემოიჭრნენ. რუსეთი ჩრდილოეთიდან, სამხრეთიდან და აღმოსავლეთიდან გვიტევდა. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ჯარმა მტერს დიდი წინააღმდეგობა გაუწია. გადამწყვეტი ბრძოლა კოჯრის მიდამოებში მოხდა. 20-21 თებერვალს რუსებმა ქართველებზე ორჯერ მიიტანეს იერიში, რომელიც მოგერიებულ იქნა. 24 თებერვალს მთავარსარდალმა გიორგი კვინიტაძემ ჯარების გადაჯგუფების გადაწყვეტილება მიიღო. ხშირად გვსმენია, რომ რუსულ ანექსიას ქვეყანა საბოლოოდ მაინც დანებდა, რაც რა თქმა უნდა სიმართლეს არ შეესაბამება. ქართველი მებრძოლების სამაგალითო სიმამაცე ამ უთანასწორო ბრძოლაში აისახა. როგორც ისტორიკოსები განმარტავენ, ქვეყნის დაცვა სამშობლოსთვის გულანთებულ მეომრებს არც 25 თებერვლის შემდეგ შეუწყვეტიათ. ოცდახუთ თებერვალს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულს აღნიშნავს. ამ თარიღთან დაკავშირებით ნაძალადევის რაიონში მდებარე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარში ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტმა ნიკოლოზმა ტაძრის წინამძღვარ დეკანოც ვახტანგ გასათიანსა და სხვა სასულიერო პირებთან ერთად სადღესასწაულო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ სასულიერო პირებმა და მრევლმა ტანიობის წესი აღასრულეს და ტაძარს გარშემო ჯვრებით, ხატებითა და სხვა სიწმინდეებით შემოუარეს. აღსანიშნავია, რომ ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარში ღვთისმსახურება 1991 წლის 25 თებერვალს განახლდა. როგორც ცნობილია, 1931 წელს ბოლშევიკებმა აქ მდებარე ტაძარი აბანოდ გადააკეთეს. 90-იანი წლების დასაწყისში ტერიტორია საქართველოს საპატრიარქოს დაუბრუნდა, რის შემდეგაც ახალი ტაძრის მშენებლობა დაიწყო. დღესვე ტაძრის წინამძღვარს დეკანოს ვახტანგ გასათიანს დაბადებიდან 70, მღვდლად კურთხევიდან კი 40 წელი შეუსრულდა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტმა ნიკოლოზმა სრულიად საქართველოს დღესასწაული მიულოცა. ტაძრის წინამძღვარს კი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საჩუქარი, წიგნი ნათელი ქრისტესი საქართველო გადასცა. მღვდელმთავარმა დეკანოს ვახტანგს ასევე უსახსოვრა წიგნი, რომელიც ივერთა მონასტერში შესრულებული ხელნაწერის ფაქსიმილური ტიპის გამოცემას წარმოადგენს. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არც ღმერთი. ნება მომეცით, რომ ჩვეულებრივი ქადაგება არ წარმოთქვა, იმიტომ რომ თქვენ ივერიის ღვთისმშობლის ხატის შესახებაც იცით. ამ ტაძრის შესახებ ყველაფერი იცით, ბევრჯერ მოგისმენიათ. მე უბრალოდ მინდა ჩემი სიხარული, ჩემი ემოციები გააგიზიარო. დღეს დაიფიქრობდი, რომ აი თვალი რომ დავხუჭო ცოტა ხნით. ვერ გეტყვით, ეს ნამდვილად მოხდა, ეს ყველაფერი თუ სიზმარი იყო. 30 წელიწადზე მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც мама ვახტანგი პირველად ნახე ჩემი თვალით გავიცანი. мама რევაზე არის აქ სიხარულიძე, ჩვენ შევიკრიბეთ 1988 წელს თბილისის სასულიერო აკადემია რო გაიხსნა პირველი გამოშვება, ანუ პირველი მიღება ვიყავით და აი მაშინ ნახე мама ვახტანგი პირველად და მაშინ უკვე მოძღვარი იყო. და პირველი სიტყვები რაც ჩამჩა, აი რომ გავიცანე ადამიანი, რა სიტყვები თქვა, ესე იგი რომ
ერთიო, ჩემ თავზეც ის კვილის ყო არ დატრიალებულა, დანარჩენი აი ყველაფერი რაც შეიძლებოდა უკვე გადახდენილი ჰქონდა თავს, იმიტომ რომ მგდლობა მაშინ იყო ძალიან ძიმე შრომა, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ეს იყო კომუნისტების პერიოდი. რომელ წელს ეკურთხეთ მამალო თქვენ? 81 წელს. 81 წელს და წარმოიდგინეთ 88 წელი იყო, უკვე 7 წელი იყო გასული და აი მაშინ ჩემთვის რომ ვინმეს აი ეს დღევანდელი თუნდაც აი ცოტა მოგვიანებით 1997 წელი იყო, როდესაც ამა ვახტანგმა მომიწვია ამ ტაძრის საკურთხევლად. მანამდე რამდენი შრომა დაიხარჯა ამ ტაძრის გახსნაზე და აი იმის მერე კიდევ 20 წელიწადზე მეტი გავიდა. აი თუნდაც იმ დღეს რომ ეს დღევანდელი სურათი, დღევანდელი აი სულ პატარა პატარა სულ პატარა მონაკვეთი აი დღეს გადაღებული კადრების, მაშინ რომ მენახა, მე ნამდვილად ვიფიქრებოდი რომ ეს იზმრება ეს ყველაფერი. ვერ დავიჯერებდი ამას. წარმოუდგენელია და აი დღეს დღევანდელი გადასახედიდან ამა ვახტანგის დამემოწმება ამაზე, დამეთანხმება მამა რევაზიც და კიდე ყველანი აი ვინც ჯერ კიდევ დადიოდნენ ტაძარში, მაშინ უკვე დიდი ხანი იყო გასული, მარტო 10 წელი გასული იყო პატრიარქობის ილია მეორის და მანამდე კიდე რამდენი შრომა იყო ჩადებული და ოღონდ ეს ყველაფერი მაშინ არ ჩანდა ეს საოცარი სიხარული და აი დღეს რო გადავხედოთ განვლილ 30 წელიწადს, მე-13 საუკუნე ეპოქაა ფაქტიურად. ეპოქა, ჩვენ საოცარ ეპოქაში ვცხოვრობთ. საოცარი სიხარული არ შეიძლება დღეს ადამიანი აი რამის გამო, მეორად იმისთვის გამო იყოს სუთხასიაც. ჩვენ თუ უკვირდებით იმას, რა მოხდა და რა დროში მოგვიწია ცხოვრება, აი იმ საუკუნეებს თუ გადავხედავთ, რაც ქართველმა ხალხმა გამოიარა, რა თქმა უნდა, დიდი აღმავლობის პერიოდიც იყო. რა თქმა უნდა, ეს იყო პერიოდი, როცა ანდრია შემოვიდა პირველად საქართველოში და უფრო ადრე კვართი შემოვიდა, მერე წმინდა ნინო შემოვიდა, მერე მიიღო ქართველმა ხალხმა ბოლომდე მთელი არსები და რაღაც საოცარი სიხარული იყო ამ ქრისტეს შემოსვლის. მერე დავით აღმაშენებელი იყო, ასურელი ბერები იყო, მაგრამ დაცემას ბევრი ჰქონდა და ძიმე პერიოდებიც ჰქონდა, რა თქმა უნდა. გაპარტახების პერიოდი ჰქონდა, 100,000 მოწამის პერიოდი ჰქონდა და დღეს, რაც დღეს ხდება საქართველოში, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი თავისებურად აღიქვამს ამას და ტელევიზორი რო ჩართო, ესე იგი შეზეუბედური ადამიანი არ გეგონება თავი რა, რომ აი ვიღუპებით და უფსკრულის პირასა ვართ. რა უფსკრულის პირას, კაცო, საოცარ დროში ვცხოვრობთ. აი დაუკვირდით, რა მოხდა საქართველოში ამ ბოლო 30-40 წელიწადს, აი რა მოხდა, რა ცვლილებები მოხდა. ესე იგი აღორძინდა თავიდან მთელი ქვეყანა. და რამდენი ტაძარი გაიხსნა, რამდენი ადამიანი შემოდის, ლოცულობს, ღმერთს ევედრება, ღმერთს მადლობას წირავს, დიდებას მიუძღვნის უფალს და რამხელა სიხარული, ეს არის სულიერი სიხარული. ეს არის გახსნილია კარების ზეციური საქართველოსი. და ჩვენ ყველანი აი პირდაპირ შეიძლება ითქვას, პირდაპირ ვესაუბრებით იმ ადამიანებს, რომლებიც იქ ჩვენ გველოდებიან. იმათ, ვინც დიდი ხნის წინ გადაინაცვლეს ზეციურ საქართველოში, იმათ, ვინც სულ ცოტა ხნის წინ, დღეს ჩვენ, ესე იგი, საოცარი სასულიერო პირები გვყავს, გმირები გვყავს, ნამდვილი გმირები, რომლებიც იბრძვიან, რომლებიც შრომობენ, რომელთა შრომა ყოველდღიური ცხოვრება არავინ არ ეცის საერთოდ. აი რას თითოეული მოძღვარი, აი მე თუ 1988 წელს მამა ვახტანგმა მითხრა, რომ ჩემს თავზე აი წისქვილის ქვა არ დაბრუნებულა, თორე ყველაფერი მომხდარაო, დღეს ალბათ რა შეუულია მას, რო თქვას, ხო? არადა მამა ვახტანგი მოძღვარია, აი რიგითი მოძღვარია დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის. აი ესეთი არის ჩვენი ეკლესია და მე მინდა ყველას მოგილოცოთ და მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად აი ამაზე ვიფიქრეთ ყოველ დღე და ღმერთს მადლობა შესწირეთ და განსაკუთრებით მადლობა შესწირეთ უფალს იმისათვის, რომ ჩვენ გვყავს აი ასეთი, შეიძლება ითქვას, ისტორიულად აბსოლუტურად განუმეორებელი პატრიარქი. იმიტომ რომ ისტორია რამდენადაც მე ვიცი, არ ვიცი თუ ვინმე შეიძლება შემთხვევით აი გამოიძია ისტორიაში და არსებობს ისეთი პატრიარქი, რომელსაც უფრო მეტყანს ასე ერთგული ხელით, ასე ტკიცემკლავით უმართავს ეკლესიის საჭოთპრობელი, რომელმაც აი საიდან გამოიყვანა ეკლესია, საიდან ჩვენ 88 წელს აი მე ჩემ თავზე გეუნებით უბრალოდ აკადემიაში ჩავაბარე მაშინ, თორე მანამდე როდესაც უწმიდესი მოვიდა ეკლესიაში, 50 მოქმედი ეკლესია იყო მთელ საქართველოში. მთელ საქართველოში დღეს თბილისში რამდენია? არ ვიცი, ამაზე მეტია მე მგონი, ხო? მარტო თბილისში. 50 იყო მთელ საქართველოში და აი აქედან ცარიელი იყო ეს ეკლესიები, ცხადია, იმიტომ რომ აი ადამიანები იმდენად
გადააჩვიეს და იმდენად ვინც დადიოდა ეკლესიაში დახოცეს და ვინც უკვე ვერე მოვიდა უკვე აღარ იცოდნენ. მეც არ ვიცოდი, აი არაფერი არ ვიცოდი, ვერ დავდიოდი ეკლესიაში, იმიტომ კი არა რომ რამის მეშინოდა, იმიტომ რომ არ ვიცოდი რატო უნდა მივსულიყავი, სად უნდა მივსულიყავი, არ ვიცოდი და ამიტომ ის პერიოდი მანამდე გავატარე ეკლესიის გარეთ აბსოლუტურად. და აი როდესაც გაიხსნა ეს კარები ჩვენი პატრიარქის ლოცვით, ჩვენი პატრიარქის კურთხევით, გაივსო ეკლესია. აი როგორც მდინარე შეედინება, ესე შემოედინება ეკლესიაში დღემდე. რაღაცა დეტალებია, მაგრამ იცით, აი თქვენც რომ მიაქციოთ ყურადღება, ჩვენ რომ დავიწყეთ მაშინ ეკლესიაში სიარული, მე რომ დავიწყე. ეკლესიაში იყვნენ ძალიან ღრმად მოხუცებული ადამიანები, ასაკოვანი ადამიანები და სულიად აი სულ ახალგაზრდები. შუა თაობა ეკლესიაში არ იყო. და დღეს, როდესაც მე უყურებ გაჭაღარავებულ ადამიანებს, რომლებიც ეკლესიაში დადიან, ჩემი გული ივსება სიხარულით. იმიტომ რომ ეს არის ეკლესიის ძალა, აი ეს თაობათა მონაცვლეობა. აი დღეს ყველა თაობის ადამიანია, სულ პატარა ბავშვებიც, რომელიც უკვე ეკლესიურ ოჯახებში დაიბადნენ, აი ჩვილი ბავშვები, რომლებიც მოდიან და აი ამ ჩვილი ბავშვების პირით უფალი იდიდება. და ასაკოვანი ადამიანები, მთელი საზოგადოება, მთელი ქვეყანა დადეს დღეს ეკლესიაში. და თუ ეკლესიის გარეთ დარჩენილი ადამიანების რაოდენობა შეიძლება მეტი იყოს იმაზე, ვიდრე დადის, არც ეს არის გულგასატეხი, იმიტომ რომ ჯერ ერთი ღია ეკლესიის კარები და მოვლენ ადამიანები და მეორეც ერთი ნოე, როდესაც შევიდა კიდობანში, სულ 8 ადამიანი შეყვა, მეტი კი არ, 8-ი იყვნენ, სულ 7 შეყვა. დანარჩენები არ შევიდნენ, რატომღაც არ ვიცით რატო და როგორ, ხო? მაგრამ ეკლესია ეს არის კიდობანი, ეკლესია ეს არის აი ეს ადგილი, სადაც უნდა შევიდეს ადამიანი და ითხოვოს და მიეცემა მას და გადარჩება ადამიანი. და დღეს კიდევ ფიქრობდი აი ჩვენ პატრიარქზე, რამდენი რამ შეიძლება ითქვას და აი ეს რაღაცა გაუგონარით, გაუგებარი სრულებით რაღაცა, ეს რაღაცა ესეთი უცნაური რაღაც წინააღმდეგობა, თუ რა ვიცი რა დავარქვა, იცით რა გამახსენდა დღეს? არაჩვეულებრივი სიმღერა გვაქვს ქართული, მუმლი მუხასაო გარს ეხვეოდა, ხო? და მუხა დგას, ეს მუმლი ვერა ეხვევა და ეხვევა და წავა მერე, ნუ რაღაცა იქნება და მუხა იქნება. და ეს მუხა არის საქართველო და ეს მუხა არის საქართველოს მართლმადებელი ეკლესია. და მე მინდა რომ თქვენ კიდევ ერთხელ ყველას მოგილოცოთ, უპირველეს ყოვლისა მინდა მე გადმოგცეთ მამა ვახტანგ და ყველას სამღვდელოებას ჩვენი პატრიარქის მოლოცვა. და მე მინდა მოგცეთ, ეს არის ნათელი ქრისტეს, ეს ეკუია ამ წიგნს, ეს არის პატრიარქის ხელმოწერით ეს წიგნი და ეს არის საქართველოს მართლმადებელ ეკლესიაზე აი როგორი წიგნია, ნათელი ქრისტესი საქართველო. აი ეს არის პატრიარქის ხელმოწერით ახა, აი მოოქროვილი წიგნია. ეს არის, რა თქმა უნდა, ხა ეს წიგნი ძალიან მცირე ტირაჟით არის გამოცემული და ეს გადაეცემა თქვენს ეკლესიას პატრიარქისაგან საჩუქრად მამა ვახტანგ. და მე ვახსენე სასულიერო აკადემია და მე ვახსენე ის, რომ ჩვენ ერთად სწავლობდით და მე მინდა მამა ვახტანგს პირადად მიულოცო კიდე პირადი დიდი დღესასწაული და მინდა გითხრათ, რომ აი ჩვენ ბედნიერები ვართ, რომ ასეთი სასულიერო პირები გაგვაჩნია, როგორიც არის მამა ვახტანგი. მე არ ვიცი, თქვენ უფრო კარგად იცნობთ, შეიძლება უფრო ხშირად ხედავთ, მაგრამ მე ჯერ ეს ადამიანი აი იმედგატხილი და აი რაღაც მოწყენილი და სასოწარკვეთილი არ მინახავს უბრალოდ, მიუხედავად იმისა, რომ მამა ვახტანგი რო დასვა ეხა და მოაყოლო თავისი ცხოვრება, მე არ ვიცი ჯერ რამდენი ხანი დაჭირდება ამის მოსაყოლა და მეორეც ერთი კიდე რამდენი ძიმე განსასწრელი გადაუტანია. მაგრამ ეს არის ადამიანი, რომელშიც აი ეს ნათელი ქრისტესი, რომელიც შიგნიდან ანათებს. და მე მინდა მამა ვახტანგ აი ამ წიგნის ორიოდე სიტყვით ამ წიგნის შინაარსი მოგიყვეთ, ესე იგი ეს რა წიგნია, ესეც რაღაცა აი პირდაპირ ღვთის საჩუქარია, რაღაცა განსაკუთრებული, ესეც ძალიან მცირე ტირაჟში დაიბეჭდა. შემთხვევით, სრულებით შემთხვევით აღმოაჩინე რამდენიმე გამოსახულება ინტერნეტში შავთეთრი, რომელიც რო შევხედე ნამდვილად ქართული იყო, თან ქართული წარწერები ჰქონდა და ვერაფრით ვერ გავიგე, აი რა საი ისეთი უცნაური ხატები იყო ესენი მინიატურები. და რო ჩავედი აღმოჩნდა, საოცარი ამბავი აღმოჩნდა, რომ დღეს ივერიის ღვთისმშობლის ხატის ხსენების დღე არის და ამიტომ გადავწყვიტე, რომ ეს საჩუქარი თქვენთვის გადმომეცა. ივერონის მონასტერში შესრულებული ხელნაწერია, ესე იგი ეს არის მე-15 საუკუნის ბოლოს, 1495 წელია, 4 გადამწერის მიერ არის შესრულებული. როგორ ჩანს, ეს იყო სამეგრელოდან იყო შეკვეთილი სამეგრელოს თავრებისთვის. ესე იგი ეს არის მინიატურების ნაკრები,
800-მდე მინიატურა არის შიგნით და მთავარი რაც ამ წიგნში არის, ეს არის ილუსტრირებული საეკლესიო კალენდარი. ესე იგი, ყოველი დღე, კალენდრის ყოველი დღე, რომელი წმინდანის ხსენება არის, იმ წმინდანის გამოსახულებაა და იმდენად ესე იგი უნიკალურია ეს გამოსახულებები და ზოგიერთი წმინდანი, რომელიც არც კი ვიცით ჩვენ დღეს, და აი უნდა მოვიძიოთ, გამოვიკნოთ, ვინ იყო ეს წმინდანი. გარდა ამისა, კიდე სახარებისეული სცენებია, ეხა გადავშლი ნებისმიერ ადგილზე და აი ეს არის მაგალითად მოწამეების და წინასწარმეტყველების მედალიონები. აქ არის მაგალითად, ეხა მოვნახავ, წმინდა ნინოს გამოხატულის გამოსახულება, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ადრინდელი, რაც არსებობს. აი როგორ დაინახავთ, აი ეს არის წმინდა ნინო. აი სრულებით განსხვავებული გამოსახულებაა წმინდა ნინოსი. აი ეს არის ეს კალენდარი, ნახეთ. თვეების მიხედვით, აი აქ აწერია რიცხვი, აქ აწერია წმინდანის სახელი. და აი ეს არის ორჯერ გადიდებული, ეს აი ამ ხელა ნახე ამის ნახევარია ზომით ეს წიგნი, რომელიც მე ხელში მეჭირა პეტერბურგის საჯარო ბიბლიოთეკაში მივაკვლია ამ წიგნს, სრულიად შემთხვევით გადარჩა ეს წიგნი. აი ხელი მიკანკალებდა პირდაპირ. აი ეს არის მაგალითად 14000 ჩვილი, ეს მარკელი არის წმინდანი, ეს კიდე 14000 ჩვილის ბეთლემელი ჩვილები ესე არის გამოხატული. Ну, რავიცი, აი საოცარი წიგნია და ხელი მიკანკალებდა პირდაპირ რომ ნახე ეს ხელნაწერი და შემდეგ ძალიან კეთილგანწყობილი იყო ამ ბიბლიოთეკის მესვეურების დამოკიდებულება იყო კეთილგან და თვითონ შემომთავაზეს, ჯერ ფოტოები გადავიღეთ ამ ხელნაწერის და შემდეგ დავთავთენ ამ წიგნს ქვია ფაქსიმილური ტიპის გამოცემა. ანუ ეს ზუსტად ისე არის გაკეთებული, როგორიც ის ხელნაწერია და მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ფერები შეგვენარჩუნებინა. აი ესეთია და ბოლოში არის კიდე სახარებიდან სცენები. ასე რომ უნიკალური წიგნი არის და მე მინდა მამა ვახტანგს გადავწე საჩუქრად ეს წიგნი, როგორც მეცნიერს, რომელიც გამოიყენებს ლიტურგიკულად ამ წიგნს. და საერთოდ ძალიან დიდი მადლობა მინდა მამა ვახტანგს უთხრათ ჩვენ სამღვდელოებას, რომელთან ერთადაც წირეთ, პირველ რიგში კათოლიკოს პატრიარქს, ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გამსახუროთ უფალს. და ღმერთმა ერთად შეგვახვედროს უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეს. ჩვენთან არს ღმერთი. ტაძარში შეკრებილი სასულიერო და საერო პირები სრულიად საქართველოს ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატს ავედრებდნენ. ტაძრის წინამძღვარს კი დაბადებისა და მღვდლად კურთხევის საიუბილეო თარიღებს ულოცავდნენ. გილოცავთ ყველას ჩვენს უწმინდეს უნიტარეს, წმინდა სინოდს ულოცავ, რომელიც უდიდესი გულშემატკივრობით ელოდებოდა, რომ ჩვენი ეკლესია, რომელიც ასეთი უგულებელყოფილი იყო, რომ იტყვიან მარგალიტი ჩავარდნილი იყო ტალახში, მაგრამ ღვთისმადლით უწმინდეს სინოდს აკურთხებით ჩვენი პროგრესულად მოაზროვნე ადამიანების შემწეობით და რევლით, მორწმუნე რევლით ღვთისმადლით არდა 91 წლის 25 თებერვალს აღდგა ჩვენი ეკლესია და გავიდა 30 წელიწადზე. 20 წლის მდელი ვარ, დიდება უფას პატრიარქს ლოცაკურთხევით და 70 წელი შემესრულდა კიდე ამ ჩემი დაბადებიდან. წელი ბავშვობიდან დიდება უფას ესე როიტმან პრევიდენცია იმ სარწმუნოებისა, ეს ლეიტმოტივი, ეს რეფრენი ყოველთვის იყო და ეს გამოხატული იყო ჩვენი უწმინდესის მადლით იმ მოქმედებაში, რომელშიდაც მე თქვენი მორჩილი თქვენს წინაშე დგავართ. მადლობა ღმერთს, რომ აი ამ ტაძრის აღდგენის ასეთი მონაწილეობა ჩემი პატარა წვლილი მე შევიტანე ამაში და ყველას ულოცავ დღევანდელ დროს და მინდა რომ დანოცვილი იყოს ჩვენი ერი ღვთის მადლით. ფუნქციონირება თქვენ ხატი არის ის პროტოტიპი, რომელსაც მიეკუთვნება ღვთაებრივი მადლი, ღვთაებრივი პროტოტიპი მიეკუთვნებს მადლს და აი ეს არის პირდაპირ ფანჯარა ზეცაში, ეს არის ფერით სწავლება, ასე რომ ვთქვათ, ხატთა თეოლოგია. ამას გვასწავლის ჩვენ, რომ ხატთან მოგრძალებული უნდა იყოს ადამიანი, ძალიან გრძალო და საგრალური დიდი სიწმინდე, რომელიც მის ნახველებს აღვლენილია, მოგხსენება თქვენ პარაკლისები, დაუჯდომელები და მთელი მსოფლიო სათაყვანებელი სიწმინდე გახლავთ პორტაიტის დედაღვთისმშობელი და საქართველოს წილხედრია ჩვენი დედაღვთისმშობლისა და მისი კურთხევა და მადლი არ მოიშალოს. აი უდიდესი მისი საქტარი, რომელიც მარხათას მთაზე აშენდა და ძალიან ბევრი ტაძრებია თბილისშიც და მთელ საქართველოს მასშტაბით დედაღვთისმშობლის ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარი. ულოცავ
სულიად საქართველოს დღევანდელ დღეს ივერიის ზედაღვთისმშობლის ხატი ჩვენ ყველამ ვიცით საქართველოს როგორი მეოხია, როგორი მფარველია და წინამძღოლია ყველა განსასაზრდელზე და ყოველივე სიხარულის მომკრეფია შვილთათვის და ფრთეთა მისთა ქვეშ შემაერთლიებელ გამაერთლიანებელია და ულოცავ ჩვენს მრევლს პატრიარქოს მის უწმიდესობას ულოცავ სულიად საქართველოს ამ უდიდეს დღესასწაულზე და ღვთისმშობლის მადლი და კალთ არ მოგვიშალოს და არ მოუშალოს ღმერთ მომძლებედობის ჯამს და განსასწრების ჯამს და მინდა მიულოცოთ დღევანდელ დღე ჩვენს მამა ვახტანგი ჩვენს წინამძღვარს ამ მადლიან ადამიანს ღვაწლმოსის რომელსაც ამდენი იყვაცა 24 წელია რაც მისი თაოსნობით ეს ტაძარი აღშენდა განახლდა და აი ესეთი სახეთ წარმოგვიდგება დღევანდელ დღეს მინდა მიულოცო ეს უდიდეს დღესასწაული და მის სულის საუხად ნაღვაწი და მინდა მიულოცო ასე 70 წელი რომელიც შეუსრულდა მას ახლახან და მერთვა სიხარულის და მშვიდობის წლები ნაყოფიერი და ღვთის წყალობით სავსე ხონოდეს ყველა დარჩენილი წუთი აღსილი უფალში ყოფთისა თქვენთან და ჩვენთან და ზულიად საქართველოსთან და მის უწმინდესობასთან ერთად ერთმა დაგროსულ გადახარო ჩვენთან არც ღმერთი. მოგეხსენება დღეს არის ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაული და მის სახელზე აშენებული ეს ტაძარი ყოველთვის ზეიმობს ამ დიდებულ დღესასწაულს. წინამძღვარი იცით დეკანოზი ვახტანგ გასათიანი ერთად დავამთავრეთ აკადემია პირველი გამოშვება ვარ ჩვენ და დღეს აქ წირვა ჩატარდა მობზანდა მისი მაღალყოლობდო სამოდელოესობა მეუფე ნიკოლოზ რომელიც ასევე ჩვენი კურსელი იყო პირველი გამოშვება ვარ აკადემიის და აი ესე წირვა ჩატარდა ღვთისა დიდებლად და მე მინდა ყველას მიულოცო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მადლი ეწეოდეს პირველ რიგში ჩვენ პატრიარქს ღმერთმა დიდხანს გვიცოცხლოს ღმერთმა გახარებული გვიყოფოს და სრულიად საქართველოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის კალთა გადააფაროს და გვაშოროს ყველას ხილულ და უხილავი მტერი ამინ სრულიად საქართველოს ულოცავ ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაულს მის უწმიდესობას და უნეტარესობას მიულოცავ და ეს დღე ჩვენი ტაძრისთვის მართლა დიდი მნიშვნელობის მქონე დღეა, რადგან ამ დღეს ჩვენს ტაძარს შეუსრულდა 30 წლის იუბილე, ასევე ჩვენს წინამძღვარს დეკანოს ვახტანგ გასათიანს სამღვდელმსახურებიდან შეუსრულდა 40 წელი და დაბადებიდან 70 წელი და ეს დღე ჩვენი ტაძრისთვის აი მართლა დიდი მნიშვნელობის მქონე დღე არის. მე ამ ტაძარში ვიტყვი რომ 13 წელია მე დავითნე გახლავართ და მე мама ვახტანგისგან აი მართლა არ მახსენდება ისეთი რაღაც რომ მისგან ანგულის ტკივილი მქონოდეს პირიქით ეს აი რაც წლები ემატება სიყვარული ემატება და ემატება მინდა რომ ეს სიყვარული გაძლიერებული იყოს და ჩვენი დედა ეკლესია და სრულიად საქართველო ღვთის სიყვარულში და ღვთის წიაღში გავერთიანებულიყავით პირველ რიგში ბულოცავ ყველას ამ დიდ დღესასწაულის ივერიის ღვთისმშობლობას ივერიის ღვთისმშობლის ტაძრის დღესასწაულია ჩვენი და мама ვახტანგსაც ჩვენ მისი სულიერი შვილები ვართ ყველა და ვულოცავთ 70 წლის იუბილეს და ამ დიდ დღესასწაულს. აღსანიშნავია, რომ ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარმა საბოლოო სახე 1997 წელს მიიღო. ამჟამად ძველი ეკლესიის მხოლოდ დასავლეთი კედელია შემორჩენილი. 2003 წელს ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის სამრევლო სკოლაც დაარსდა.